А че, кола ветерши в Брунде биде, да, че ни ще могу ете там меори стумари, батони рама сахварелице, а психологи, ам ще мтхой ваши, че ни, когато тема, а батон рама стан саубри, се хеба, упромет, аз психология, ще излеба ткос политикур психология, смаграм, ძირითადად მაინც ფსიქოლოგიას, ბატონ რამაზ მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო რომ ჩაგვერთოთ ჩვენს გადაცემაში. გამონახეთ დრო შუა სასწავლო პროცესში. მით უფრო ძალიან დიდი მადლობა. ბატონ რამაზ, რაზე მინდოდა დღეს გვესაუბრა. აი ჩვენ ვიცით თან აი ჩვენმა წინასწარმაც აი სოფიკო სოხაძემაც ახსენა ეთნოფსიქოლოგია და ჩვენ ვიცით გამოცდილებითაც წაგვიკითხავს კიდეც რომ მიხედავთ იმისა რომ რუსეთის იმპერიის შემადგენლობაშიც კი იყო საქართველო და იმპერიის დროს ძალიან მნიშვნელოვანი კვლევები იყო ტარდებოდა ინფორმაცია გროვდებოდა იმპერიის ხალხების ფსიქოლოგიური თავისებურებების შესახებ რაც გაგრძელდა საბჭოთა დროსაც შემდეგ რუსეთის სახელმწიფოს როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა აი ამ იმპერიის ყოფილ ხალხებთან როგორც მოგვიაზრებდა ის მათ შორის ჩვენ ანუ ყოფილ რესპუბლიკებთან ურთიერთობაში ის ცოდნა რაც ჰქონდა დაგროვილი არ გამოუყენებია იმიტომ რომ მაშინ არ მიიღებდა ხო ისეთ შედეგს რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ აი ამ დიდი გეოპოლიტიკური დაპირისპირებით უკრაინასა და რუსეთს შორის რაც ეს არის რუსეთსა და ნატოს შორის სამხედრო დაპირისპირება ფაქტობრივად მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ვხედავთ რომ დაახლოებით აი ანალოგიურ შეცდომას უშვებს ასევე ჩვენი ამჟამინდელი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები აი ეს კარდები რომელიც გავრცელა ამერიკის საელჩომ თქვა დასავლელი პოლიტიკოსების ძალიან ხისტი განცხადებები. მე მას არ ვამბობ რომ მათ ყველაფერი უნდა მოსწონდეთ და მათ არ აქვთ უფლება რომ რაღაც არ თქვა. მაგრამ ამ ყველაფერს აქვს ფორმა და უნდა გინდოდეს მიზნის მიღწევა. ანუ ხელების გადაგრეხვა ხო არ უნდა იყოს არა პრინციპი. თან ჩვენ ეს პრინციპი რუსეთისგან უკვე ნანახი გვაქვს, როცა ის არ იყენებდა სხვა საშუალებებს, ირიბ საშუალებებს, რომლებიც ხანდახან გაცილებით ეფექტიანია. რატომ უშვებენ ისინი ასეთ შეცდომებს უბრალოდ ჩვენ არ მივაჩნივართ ისეთ მნიშვნელოვან პარტნიორებად თუ ქვეყნებად, რომლებზეც აი ამდენი ანალიზი დრო უნდა დახარჯო და ჯობია პირდაპირ უთხრა სათქმელი და პირდაპირ იმოქმედო. ო, ძალიან რთული კითხვები დასვეთ. ძალიან რთული კითხვები, იმიტომ რომ მაგ საკითხებზე თუ თავს შევავლებთ თანამედროვე პოლიტიკურ პუბლიცისტიკის რაღაც ნაწილს YouTube-ზე არის ხომ ხშირად მსჯელობა ვნახავთ რომ ეგ საკითხები მწვავე საკითხებია ბევრი ქვეყნისათვის ეხლა როგორც თქვენ თქვით რატო უშვებენ შეცდომას და უშვებენ შეცდომას. ჩვენთან დაკავშირებით კი არ უშვებენ შეცდომას. უშვებენ პრაქტიკულად ყველა მიმართულებით. და უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავთან დაკავშირებით უშვებენ შეცდომას. ეხლა ეს შეცდომა უფრო თავშესაცემია ევროპის მხრიდან. თუ კი ევროპაზე ვიმსჯელებ. იმიტომ რომ ევროპა ახლა მიყვება ამერიკულ კურს პოლიტიკის. რაც ევროპისთვის არის დამღუპველი. არ გულისხმობ საქართველოს მცირე ზომის მოვლენაა საქართველო ამ შემთხვევაში. ევროპა თავქუდმოგლეჯილი ჩაერთო უკრაინასთან ომში, თან ჩაერთო თავის ეკონომიკური და სხვადასხვა რესურსებით და ვერ უძლებს ევროპა ამ ომს. იღუპება რა მხრივ? Ну, გაძვირდა ყველაფერი, ენერგეტიკა დაინგრა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ რახან ამერიკა ითხოვს, ევროპას უარეს თქმა არ შეუძლია. ამდენად გაჩნდა ისეთი ფორმულაც, რომ
Ევროპა თავის დამოუკიდებელი კურსი არ აქვს და ევროპა მზად არის გადაიჩეხოს თუ ამერიკა ეტყვის ამას. ა უცხოელი ფრანგი ეს იყო ანალიტიკოსი მაგალითად და იმის გვარი არც მახსოვს იმის მსჯელობაში იყო აი ეს პასაჟი. Da Frangi'dan takılıyor, imitör o. Frangi'de sukunda tendansiya da Germaniyası da tam konkurent Eurokavşiris Rom Amerika çamoşore bina. Ay mak tendansiya da sapasukum sapasukut ato Amerikan teli Amerikan da İngiliz mi oluyor ben? Telli psikolojiyi omitu şeyle bayitmez. Sayımı sotru gayemartlebiden fizikuri omi. Gayemartlebiden Romeli ya çayırtı Evropa'nın fizikur omşi. Da praktik olarak şey yutkua am Ukrayna Rusatı somşi uke Evropa'ts. Da daha çok Avrupa. Anu Amerikam Jerusalem'de yerde umarsa bir ama gram Avrupa da umarsa. Da panoramaz Avrupa'yla bir amitom zaten cini kurat vikit ha. İmitom ram şey uzlebeli. Xuamas veruhte bunden anamas veri analiz edende veratsno biere bunden ra proses mimdinari obs axla. Tweeton Eurokavşiristvis, Eurokavşiris წევრი აი ამ ევროპული სახელმწიფოებისთვის. Მათი პათოსი ჩვენ მიმართ ამითაა განპირობებული თუ რა მოტივაცია აქვს? Აი იგივე ის აი ჩემთვის უცნაურია ეს დამოკიდებულება. Აუცილებლად უნდა ვთქვა, გუშინ გავცელდა ინფორმაცია, რომ 1.8 მილიარდი ევროს დახმარების გეგმა დაუმტკიცეს მოლდოვას. Იქ ჩამოთვლილი აქვს სხვადასხვა სიკეთები მშვენიერი გეგმა, რა თქმა უნდა. Მაგრამ მიწერილია, რომ ეს მას შემდეგ, რაც მოლდოვა შეთანხმებულ რეფორმებს გაატარებსო, ანუ შეიძლება არც არასდროს. Და თვითონ აი ევროპის ისეთი დამოკიდებულება დანარჩენებისადმი, როგორ დამოკიდებულებას მისადმი აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, რით არის გამოწვეული? სხვას ვერავის ერევა? ჩვენ გარდა მაგალითად. Ну, переперсамадли ღერცაო, რით არის გამოწვეული? Რა თქმა უნდა, გადამდები არის პოლიტიკა, როდესაც ერთი ქვეყანა მეორეს მიმართ თუ შეიძლება ითქვას ავტორიტარულ მეთოდებს ხმარობს, ეს ავტორიტარული მეთოდებია. ჩვენს მიმართაც ავტორიტარული. Მე ეს ქვეყანა უკვე მერე თავის ქვემდებარეებს დირექტორ თანამშრომელს რო გაუბრაზდება და წაეჩხუბება მერე. Ну, განყოფილების გამგეს მე, განყოფილების გამგე, განყოფილების სამშრომლოს დაეჭუბება და ასე ცხოვრება აწყობს. Ну, დაბალიღობის პრინციპით, განტევების ვაცი ყოველთვის მოიძებნება. Ох, კი, კი. Да ხა, ну, სამწუხაროდ ჩვენ ზედაბალი არაფერი არსებობს პოლიტიკურ, დიდი პოლიტიკის სივრცეში და ოღონდ არც მასეთი მარტივია საქმე, როგორც ეცი შეხედვით ახლა მე ფსიქოლოგიზირებით გავაკეთე. Პრობლემა კიდევ უფრო რთულია და აი იმ კუთხით რითაც დავიწყე, რომ ევროპა მზად არის ჩამოიხშოს თავი, თუ კი ამერიკა მოითხოვს ამას. Და რატო საქართველოზე გადის, გვისაუბრია ამაზე, ტრანზიტი რუკაზე ჩანს, ტრანზიტის შესაძლო ვარიანტი იმიდან, ჩინეთიდან ევროპამდე. Ისე რომ იმ ტვირთებმა უნდა ევროპაში მიაღწიოს. ევროპის ინტერესია უპირველეს ყოვლისა, რომ ეს ტრანზიტის გზა იყოს უსაფრთხო. Მაგრამ ამ დროს ევროპა დგავს ნაბიჯებს, რომელთაც ეს ტრანზიტის გზა უნდა აფეთქდეს. იმიტომ რომ ტრანზიტის გზა არის საქართველო,
ilk Azerbaycan rapperse bunu bilen Türk etidgası misukan. Ay sakartoloşu tu samokalako miyan ara samokalako da Rusetan o miyan rahime ne bismeri ubedureba. Muhteba işeti pro biznesmen biznes çinur biznes atkvemin uvari transitze biznes mogeksene bat sahipatu adgilas tavistu tarşeyta. Maşin Amerika kumakopili ikneba imitoru Amerika istuiz Çinati arı konkurent. Analogi urat konkurenti arı Aseve iqo Rusetits konkurenti da is natilobri chamoishor Evrokavshiris bazridan. Da aseve ari meuhebeli es modeli tranzitisa Rusetisatvis. Da rogor zalyan khshirat khteba khome rusul da amerikuli interesebi tu ertvanets emtkhova da analogiuri movlena iqo 2003 tsels Rusat da Amerika xel çakidebuli amuaqiravben nebismer koqanas. Mesumeta soru ves interesi tu shedi. Tkuen ramsgavsebas xedav. 2003 ha? Tkuen ramsgavsebas xedav 2003 tsaelis saparlamento archevnebsa mdgomareobas shoris tinas archevno mdgomareobas shoris da 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ არსებულ შექმნილ მდგომარეობებს შორის რა მსგავსებასა და განსხვავებას ხედავთ მათ შორის რუსეთ უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ რუსეთ ამერიკის ინტერესების დამთხოვის მხრივაც რომ საქართველო არ იყოს სტაბილური ადგილი სადაც შესაძლებელი არის დიდი საერთაშორისო პროექტების განხორციელება რომლებშიც არ იქნებიან ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი შეულებელი იყოს პროექტების განხორციელება არა მარტო ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის გამოკლებით არამედ სწორედ ჩინეთი არის პრობლემა. ჩინეთის მონაწილეობით კი ბატონო. ა? ჩინეთის მონაწილეობით. ამერიკის ტვირთები აქ არც არის მოსალოდნელი აღმოჩნდება, მაგრამ აი ჩინეთი რო იხერებს ეგ არის მიუღებელი. Gaxsovt albat ეს უკვე ტრამპის ადმინისტრაციის პერიოდში პომპეო იყო საქართველოში და გაგვაფრთხილა რომ ჩინეთი არ შემოუშვა ანაკლი სპორტის მშენებლობაზე. საჯარო გაფრთხილება გაქვს. Ეს მახსოვს, მახსოვს. ო, გემახსოვრებს. ხოდა აი ასეთ სიტუაციაში ემთხება რუსეთის ინტერესი, იმიტომ რომ მას უნდა თვითონ თავის ტერიტორიაზე ამ ტრანზიტის გატარება და ნუ რუსეთი და ამერიკა სინქრონულად მოქმედებენ, ოღონდ ამერიკა პლუს იწებებს, ითრებს ამ პროცესში ევროპას. იმ ევროპას, რომელსაც უნდა მიუვიდეს. მაგრამ ევროპა თანახმაა, რომ თავი გაწეროს ამერიკისთვის. პანორამა ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან მცირე ხნით უნდა შევწყვიტოთ, ჩვენთან სარეკლამო ჭრა, მალე დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ. ჩვენ კვლავ ეთერში ვარ და განვაგრძოთ საუბარ ჩვენ სტუმართან, პანორამა საყვარელიძესთან. პანორამას თქვენ თქვით, ევროპამ მზად არის თავი ჩამოიხჯოსო. ამდენად გონიერი არ არის ევროპა, რომ ასეთი გადაწყვეტილება რატომ უნდა მიიღოს? თავისთავის პატივისცემას თავი დავაბრალოთ, მაგრამ რაციონალურმა იყო თავის დროზე ხომ პოლიტიკური ცენტრი ევროკავშირი. რა მოხდა, რომ აი ამ დონეზე მივიდა, როგორც თქვენ ამბობთ, რომ მზად არის თავი ჩამოიხრჩოს, თუ ამერიკა ამას უბრძანებს? Ну, ეხლა ერთი ხაზი დავხატეთ. ეს უფრო მსგავსება 2003 წელთან. არის განსხვავებაც, რომელიც თუ არ გავითვალისწინეთ, შეიძლება დასკვნები არასწორი გამოგვივიდეს. განსხვავება იმაშია, რომ 2003 წელს, როცა რევოლუციას აკეთებდა ამერიკა საქართველოში, ხელდაკაპიცებული, სახელოებდაკაპიცებული
მუშაობდა ესა ამერიკის მაშინდელი ელჩი მაილსი აფრთხილებდა მინისტრებს რომ თუ არ მოიშორეთ დახლებით იგივე ტიპის ტექსტები თუ არ მოიშორეთ ჩევარდნაძე დაიღუპებითო ოღონდ საკმაოდ დამაჯერებლად მუშაობდა ისე რომ შევარდნაძე იმ დღეს როცა სააკაშვილი შევარდა ხალხით პარლამენტში აქტიურად კობას გარდა სხვა გვერდით აღარავინ იყო მინისტრი ნარჩემაშვილს გულისხმობთ ნარჩემაშვილი ხო შინაგან საქმე ანუ აი ეს ჩამოცილება მინისტრებისა მოახერხეს იმიტომ რომ მაგაზე მუშაობდა პანორამა აქ მნიშვნელოვანია როდესაც ჩამოშორებაზე მუშაობდნენ ო თქვენ ამბობთ ეს იყო მუქარა ეს იყო გაფრთხილება სანაცვლოდ რამე მიიღეს უსაფრთხოება თუ ასე შემდეგ თუმცა ჩვენ ვიცით რა არის ეს კაბინეტებში ხდებოდა ეს მე ფაქტიურად კონფიდენციალური ინფორმაციას ვამბობ ხო მე პირველად ვისმენ ამას კი საწინააღმდეგო სიტუაცია დღეს დღეს ისინი საჯაროდ გვემუქრებიან და კაბინეტებში არ ხდება იგივე დარწმუნებული ხართ, მე ვფიქრობ შეიძლება კაბინეტებში უარესი ხდებოდეს მეთქი. არა, ეგ ეთყობა მინისტრთა კაბინეტს, მაშინდელს და დღევანდელ. ანუ ისიც მოდი დავაზუსტებ. კაბინეტებში არაფერს ეუბნებიან თუ სხვა რამეს ეუბნებიან თუ საჯაროდ სხვა რამ ითქმება. არა, საქმეანი ურთიერთობები გრძელდება. აგერ რამოდენიმე მილიონს ხარჯავენ თვითონ ევროპის ხაზით ენერგეტიკული აი იმ კაბელის თაობაზე საქართველოსთან რო გადის. და არანაირი კითხვის ნიშანი მაგ კაბელზე არ არის. კი, მაგას მეც მივაქცია ყურადღება, ცოტა არ იყოს გამიგვირდანდი, ხო? არის კიდე სხვა განმასხვავებლები. მაშინ ამზადებდნენ კმარას და რაღაცა ეს მთელი სისტემა იყო. ეხლა ასეთ სისტემა აღარ არის. ეხლა ესეთი კმარას მაგვარ მოვლენებს აქაური ოპოზიცია აკეთებს. ოპოზიციასაც აშკარად ეტყობა, რომ დირიჟორი აკლია. და ასე შემდეგ. რისი თქმა გინდა პანორამას? ეს შემთხვევით არ იტყოდით თქვენ ამას? არ ვამბობ შემთხვევით. მე მეჩვენება ქალბატონ ნინო რო ბლეფია მთელი ეს მუქარა რა მიზნით ანუ რომ ნიშა მოიყვანონ და თუ არ გამოუვიდათ ნიშას ნუ აი ამ ჯგუფის მოყვანა ურთიერთობის დაკარგვა არ უნდა ანუ საქმის გაფუჭება საიმისოთ რომ ამ ემაში არ შემოესრულებოდეთ კავკასიაში ეგ არც ევროპას უნდა არც ამერიკას ამიტომ რადიკალურ ნაბიჯებს ვერ აკეთებდნენ აი სანქციები გამოუცხადეს 65 ადამიანს სად არის 65 ადამიანი 5 ადამიანია რომელსაც რატო გამოუცხადეს კაცშულმა არის ანუ დიდ ბლეფს აკეთებენ რომ მიიღონ პატარა შედეგი. ერთდროს სააკაშვილის მოყვანა, სააკაშვილის ჯგუფის მოყვანა ხელისუფლებას. ორივეს უნდა ეგ, ამერიკასაც და რუსეთსაც. რუსეთს რატო უნდა? 2003-ში ორივესთან ურთიერთობას ამყარებდა ეს ჯგუფი. მახსოვს. და ამ ჯგუფის პრინციპი იყო სააკაშვილის ხელმძღვანელობით, რომელსაც პოლიტიკურ ალღოს ვერ დაუწუნებს ფაქტორის ნამდვილად მას ჰქონდა ეს პრინციპი რომ ორივეს დავეთანხმოთ და ვეთანამშრომლოთ იქამდე სანამ ესენი ერთმანეთს არ დაეჯახებიან ანუ იცავდნენ ორივეს ინტერესებს
გაიხსენეთ სააკაშვილის პერიოდში ბენდუკიძის კონცეფციის თანახმად მთელი ქონება გაიყიდა რუსეთზე. Da დასავლეთ რეაქცია არ ჰქონდა. Მე მეცაც გეტყვი. ბენდუკიძის განზრახვა ამოტივტივდა, რომ მას უნდა ნავთობსადენის გაყიდვათ. Maşin çamovi da ak Amerikis tarma madgeneli energetikis darkşi da arga bedutu utkhra. Diyak maksas. Zero ase medio da tamashi ra ertmanetis interesebis datsvi. Orive mkharis Amerikis da Rusetis. Ay amis unari rakhan amjgups ak. Amitom es jgupi unda orives. Bizin hayvanı şu da otsun ebas ara hapse sunarı. Bizin hayvanı şu da otsun ebas ağmı açtad ganskoy burdu. Hasiyatı bidre şevardınadı. Şevardınadı şevguva misi gadagde bir senar. Da bolu suytun dayıcağa davadı sakşıyor. Veren bir gadagde bir da. Magram suytun gadagde da. Rahat mizazı biz gamı şorta gubu. Amatma ronakes rom zaddeba mati gadagde bir scenari dayıtkız brzola am scenaristin adı. Dayıtkız brzola imistüs ro işini ergada evdu. Da es brzola dayıtkız martı ün mizazı zgamo. Otsnebar odgız nacionalibba gadagdun. Mere xeebze çamuk ideben. İvan Nişvili izden tatlıbülü kola otsunabiz lider. İzir o es sikdül sitotkulis biz bzola. Es arari politik urim kol. Da, amitom dadgne nasi tavgamodebit şey bzolen Amerikasat, Evropasat rodisi otsuneba an Evropasan Amerikasat bzoda. Magram ekla uke tatmobazı rotavides სიცოცხლის დათმობა გამოუვა და არა პოლიტიკის დათმობა, არა ხელისუფლების დათმობა. ამიტომ მიდის აი ეს სურათი, რასაც დღეს ვაკვირდები. ამიტომაა, რომ დღეს ოცნება უფრო მედგრად იბრძვის, ვიდრე თავის დროზე შევარდნაძე. Თან მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ ოცნებას გასვლილი აქვს, რა მოხდება. Kerdut, gazliliak iz, rom tuki muakherkha otsneban da khelisupleba sheinarchuna Amerikas da Evropats nabis gadadgal ukan daikhs. Rats zonas gaizrdis, bolo gadtsadebas. Yeah. Ukan daikhs, imetoro sakmarisia gaadlieros zetsova, rom ager ari BRICS-i. Ano alternatifa gaçta. Çinuri alternatifa tan. Uke Rusuze, Rusadze agara alapara. Da gamosavalis zebna Sakartvelo sheurdvia chenetan urtiertobit. Natshoris BRICS-i sistemashi chartvit. Rats gaakezera ager Somkhetsi shedis BRICS-i da Azerbaijan. Azerbaijan da Turketsats unda, diah. Kho. Da Irani kho aris da aris. დასავლეთისგან განაწყენებული ქვეყნებია. დასავლეთისგან ის ქვეყნები, ვისთანაც დასავლეთმა დაუშვა შეცდომები. Და აი ასეთ ქვეყნებისთვის ახლა ქოლგა შეიძლება BRICS-ი იყოს. ამიტომ იკავებს თავს დასავლეთი იმაზე, რომ საქართველოზე ზეწოლა გააძლიეროს. BRICS-ის აჩრილი უკვე გაჩენილია. Samfred Kavkazdiyeşi yara. Da BRICS-i saket şemuslu uke mistüs dalyan zime dartma ikneba. Yuristüs ad gebrdüs dasavletiro çineti arşama uşvao. İmas miğreps uke tavisi zedmeti brdolis da kontalis şedegat. Ro çineti şemuba maşin ayam gziz gaza kontrol edin. Ya
Patoram ძალიან დიდი მადლობა ჩემთა სამწუხაროდ ჩვენი დრო მოიწურა, მაგრამ მე იმედი მაქვს რომ ჩართვის მაინც მოახერხებთ ხოლმე. იმედი მაქვს რომ გასაუბრებს დიალოგის დრო და საქართველოს პოლიტიკის დრო ერთმანეთს არ ემთხვევა. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ნახვამდი, ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს, დამსმენელს, იმედი ვიქონიოთ რომ ყველაფერი ძალიან კეთილად დასრულდება, მართლაც ისე ოპტიმისტურად როგორც ბატონმა რამაზმა ერთ-ერთ სცენარში ვარაუდა. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს 14:00-ზე ნახვამდის.